საქართველოს რკინიგზელთა ახალი პროფესიული კავშირი დაფუძნდა 2013 წლის 16 ივნის სადაფუძნებლო ყრილობაზე. ყრილობამ ორგანიზაციის ხელმძღვანელად ახალგაზრდა ლიდერი ვიტალი ძიორგაძე აირჩია. ჩვენი გუნდი არის ის გუნდის გუნდი, რომელსაც შეუძლია შეცვალოს რკინიგზელის ბედი, შეუძლია შეცვალოს თვით რკინიგზის ბედის კი. ხშირად ვახასიათებდნენ ხოლმე ჩვენი რადიკალიზმის გამო, თითქოს საშიშები ვიყავით, თითქოს ჩვენ ვიყავით პროვოკატორები, მაგრამ განვითარებულმა მოვლენებმა აჩვენა კარგად და ჩვენმა კონსტრუქციულებამ აჩვენა კარგად. რომ ჩვენ არ ვართ ამისთვის განწყობილი, ჩვენ სურს პირველ რიგში რკინიგზელის და მათი ოჯახების კეთილდღეობა. რკინიგზელების ახალი ერთობის, ახალი პროფკავშირის დაფუძნებას თავისი წინაპირობა ჰქონდა, რისი საფუძველიც ჯერ კიდევ 2012 წლის დასაწყისში ყალიბდებოდა. ძველი წლების განმავლობაში დისკრედიტირებული რკინიგზის პროფკავშირის რიგებში 2012 წლის დასაწყისიდან ახალგაზრდა ლიდერები გამოჩნდნენ. მათი ორგანიზებით განხორციელდა გაფიცვა ბროწეულაში ადგილობრივი რკინიგზელების სახელფასო და შრომითი პირობების გამოსწორების მოთხოვნით. სწორი ორგანიზების და მოლაპარაკებების შესაბამისად წარმოების შედეგად ბროწეულაში ახალგაზრდული პროფკავშირული მოძრაობა გამარჯვებამდე მიიყვანეს. პროტესტის შედეგად ადგილობრივ მუშებს ხელფასი 100 ლარით გაეზარდათ. 2012 წელი. მოშლილი ინფრასტრუქტურა, მძიმე სამუშაო გრაფიკი, ანტიჰიგიენური და ანტისანიტარული მდგომარეობა დეპოებში, სადგურებსა და ცეხებში. არანაზღაურდებოდა ზეგანაკვეთური საათები, ღამის და სადღესასწაულო დღეებში მუშაობა. მოხსნილი იყო კლასის, თანრიგების და წელთა დამსახურებების მიხედვით არსებული სახელფასო დანამატები. რკინიგზელებისთვის და მათი ოჯახის წევრებისთვის ხელმისაწვდომი იყო ჯანმრთელობის კორპორატიული დაზღვევის პაკეტი, რომლის ღირებულებად შეადგენდა სულ რაღაც 7 ლარს. არანაირი შეღავათი მძიმე, მავნე და საშიშ პირობებში დასაქმებულთათვის. მოქმედებდა უთანასწორო და უსამართლო სახელფასო და საპრემიო სისტემა. რკინიგზელებისთვის გარდაუვალი გახდა ბრძოლა გადარჩენისთვის. პროცესების მართვის და პროტესტის ორგანიზების პასუხისმგებლობა კვლავ ახალგაზრდა პროფკავშირების ლიდერებმა აიღეს საკუთარ თავზე. მოლაპარაკებები რეჟიმთან მძიმე და დაძაბულ ვითარებაში მიმდინარეობდა. საბოლოო ჯამში მოლაპარაკებები ჩიხში შევიდა. პროფკავშირმა 2 საათიანი გამაფრთხილებელი გაფიცვა დაანონსა, რასაც რკინიგზის გენერალური დირექტორის პრესკონფერენცია მოყვა. ირაკლი ეზუგბაია გადადგა. რკინიგზის ინფორმაციით საქართველოს რკინიგზის გენერალურმა დირექტორმა თანამდებობიდან გადადგომის თაობაზე თხოვნით მიმართა სამეთვალყურეო საბჭოს. განცხადება დაკმაყოფილებულია. მიმართა ყველა თანამშრომელს ახალი გენერალური დირექტორის დანიშვნამდე განსაკუთრებული სიფრთხილით იმოქმედო, შეასრულონ საკუთარი მოვალეობები, მშვიდად რომ სიანი არ მიადგეს კომპანიის საოპერაციო მართვასა და უსაფრთხოებას. აცხადებს ირაკლი ეზუგბაია. გადამდგარი მენეჯმენტი და ორგანიზებული მუშები. პროცესებში სახელმწიფო ჩაერთო. პროფკავშირის ლიდერები ეკონომიკის სამინისტროში ეკონომიკის ახალ მინისტრს გიორგი კვირიკაშვილს და ახლად დანიშნულ საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელს ირაკლი კობზენაძეს შეხვდნენ. მაღალ დონეზე გამართული მოლაპარაკებების და გაცემული დაპირებების შედეგად პროფკავშირმა უარი თქვა უვადო სრულმასშტაბიანი გაფიცვის უფლების გამოყენებაზე და მზადყოფნა გამოთქვა მოლაპარაკებები გაეგრძელებინა რკინიგზის ახალ მენეჯმენტთან. დიალოგი არ არსებობდა ამ ადამიანებსა და წინა რკინიგზის ხელმძღვანელობას შორის, იმიტომ რომ აქ ძალიან ელემენტარული პრობლემების გამოსწორებაზე არის პირველ რიგში საუბარი, რომ უბრალოდ ადამიანური დამოკიდებულება ყოფილიყო ხელმძღვანელობასა და თანამშრომლებს შორის. ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ უახლოეს დღეებში მოხდება რკინიგზის ხელმძღვანელობის შეცვლა, ახალი ხელმძღვანელის დანიშვნა და ჩვენგან ექნება ამ ადამიანს ძალიან ისეთი კონკრეტული დავალება, რომ ითანამშრომლოს ამ ადამიანებთან. საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების ორგანიზებით 400-მდე რკინიგზელი და პროფკავშირის ახალგაზრდა ლიდერები ახალ მენეჯმენტს პროფკავშირის კულტურის სახლში ხვდებიან და მომავალი ურთიერთობების შესახებ საჯარო დისკუსიას მართავენ. შედეგად პროცესების სწორად წარმართვის და რკინიგზის პროფკავშირის ახალგაზრდა ლიდერების ძალისხმევით 2012 წელს კონკრეტული შედეგები იქნა მიღწეული. პირველი საქართველოს რკინიგზა გადაურჩა იმ მომენტისთვის ქვეყანაში არსებულ უმართავ, ქაოსურ, უკანონო და არაპროგნოზირებად გაფიცვების ტალღას, რომელსაც საბოლოო ჯამში არაერთ კომპანიას და იქ დასაქმებულ მუშებს მიაყენა გამოუსწორებელი ზიანი. საწარმოები, ქარხნები, სახელმწიფო და კომერციული დაწესებულებები, რიგითი მოქალაქეები. საპროტესტო დუღილმა საქართველოში პიკს მიაღწია საზოგადოებაში ამ განწყობამ ოქტომბერში ჩატარებული არჩევნების შემდეგ იმატა. პროფკავშირის სწორი და კანონიერი ქმედებების შედეგად რკინიგზის ძველი, არაერთი მიმართულებით დამნაშავე მენეჯმენტი გადადგა. გაიზარდა ელმავლის მემანქანის ხელფასი, აღდგა უთანასწორო სხვაობა ელმავლის მემანქანესა და მის თანაშემწეს შორის. გაიზარდა სხვადასხვა დონის სადგურის მორიგეების ხელფასი. დაწესდა ღამის და სადღესასწაულო საათებში მუშაობის ანაზღაურება. ძალიან რომ საკითხზე მივახცე შეგანთმათ უნდაძის საკითხებზე, რომ ორივე პროფკავშირი და ადმინისტრაცია დაждდება დასწრებასთან და
გადაწყვეტა გარკვეულ სამართლებრივ თანამშრომლობაზე მიმართული საფრთხეს. მიუხედავად მიღწეული შედეგებისა, პრობლემატური იყო სხვა რკინიგზელებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი საკითხები კერძოდ. საწარმოების სტაჟის მიერ არამედ ხელფასზე ეს გახლავთ ზედამეტური ტარიფის ფულად ენასწავლება. ჩვენ გვაქვს მავნეობაზე, ანუ ისეთ პირობებში, ის მავნეობებში მუშაობს, მას ეკუთვნის 10 დღიანი თანამატო შეფუთებას. და ეს გახლავთ პრემიალური სისტემის სამართლიანი და ნორმალური პირობების შემუშავება. ანუ საუბარია შესაძლებელია საუბარებოს მესამე ხელფასზე. ყოველ შემთხვევაში ეს არის მოლაპარაკებების საგანი სამივე სადავარ დავსწრით მოლაპარაკების მაგიდასთან დავიწყოთ საუბარს. ყველა რკინიგზელი თითოეული რკინიგზელი მოწოდებულია იმისათვის, რომ მოლაპარაკების გადაწყვეტს ეს პრობლემა. ჩამოთვლილი დანარჩენილი პრობლემების გადაჭრის მიზნით მოლაპარაკებების გაგრძელებისთვის მზადყოფნა პროფკავშირის ახალგაზრდა ლიდერებმა 2013 წლის დასაწყისშივე გამოთქვეს. 2013 წელი 9 წლიანი წნეხის უთანასწორობის და ძალადობრივი მმართველობის დასრულების შემდგომ 2013 წელს ქვეყანაში დაიწყო შრომის პოლიტიკის ფუნდამენტური ცვლილებები. საქართველოს პროფკავშირების და შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის რეკომენდაციების ნაწილობრივ გათვალისწინებით შეიცვალა შრომის კოდექსი და რკინიგზაში დასაქმებულებს გაუჩნდათ შესაძლებლობა საკუთარი უფლებების მეტად რეალიზების. ახალი შრომის კოდექსის სულისკვეთება სრულად იზიარებდა ქვეყანაში სოციალური პარტნიორობის და დიალოგის განვითარებას, რაც თავის მხრივ დასაქმებულთა სათანადო ორგანიზებასა და პასუხისმგებლობას მოითხოვდა. აუცილებელი გახდა არსებული რკინიგზის პროფკავშირის ფუნდამენტური ცვლილება და მუშათა გაერთიანების ახალ ცივილიზებულ რელსებზე გადაყვანა. აღნიშნული მიზნის მისაღწევად რკინიგზელებმა მათ რიგებში ახალგაზრდა ლიდერები გამოავლინეს და დაიწყო საქართველოს რკინიგზელთა ახალი პროფკავშირის ჩამოყალიბების პროცესი. ჩვენ მუშათა კლასს დამცველი გჭირდება და დამცველებიდან გამომდინარე ჩვენ ისეთი პროფკავშირი გვინდა, რომელსაც ეხლა ველით. რომელსაც დღეს მოველით აი ახალი ორგანიზაციის ჩამოყალიბებას. ძველი სახეები ნახდათ არ გვაინტერესებს. ერთგვარი წინა გაიმართა ასევე პროფკავშირების კლირობა, სადაც უნდა ფორმირებული იყო ახალი პროფკავშირი, ან უნდა გაკეთებული იყო ისეთი პროფკავშირი რეალურად, რომელიც იქნებოდა რკინიგზელთა უფლებების გამხატავი, მაგრამ სამწუხაროდ იყო გარკვეული ზეწოლა მაღალი თანამდებობის რკინიგზის ადმინისტრაციის მაღალი თანამდებობის პირებიდან და რკინიგზელები თვლიან, რომ დაიჩაგრენ ისინი, ანუ მათი ხმა ვერ წარმოაჩინეს ისე როგორც უნდათ. და სწორედ ამან გამოიწვია ეს, რომ დღეს გვაქვს უფლება რკინიგზელებს შევქმნათ ესეთი პროფკავშირი, რომელიც იქნება რეალურად მათ უფლებების გამომხატველი. პირველად ისტორიაში რკინიგზელებს, მუშებს მიეცათ უფლება ჩამოეყალიბებინათ რეალურად დემოკრატიულ პრინციპებზე დაფუძნებული ორგანიზაცია, სადაც მმართველ რგოლში იქნებოდა მუშები, უბრალო რკინიგზელები და არა თავსმოხვეული დანიშნული კადრები. რკინიგზელთა ახალი პროფკავშირის მიზნები და ამოცანები თავშივე სრულ თანხმედროში იყო საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების და ევროპის ტრანსპორტის მუშაკთა გაერთიანების მიზნებთან. შესაბამისად, ახალი პროფკავშირის წყვილობამ მიზნის მისაღწევად მთავარ პირობად დაისახა საერთო პროფკავშირული მოძრაობის სივრცეში ინტეგრირება. რკინიგზელებმა საერთო მომართვა შეიმუშავეს და საქართველოს რკინიგზის ძველი პროფკავშირის ადმინისტრაციის მიერ კონტროლის მოპოვების ფაქტებზე დაყრდნობით საქართველოს პროფკავშირების გაერთიანებას აღნიშნული ორგანიზაციის გარიცხვა და მათ რიგებში რკინიგზელთა ახალი პროფკავშირის გაერთიანებას თხოვეს. ჩვენმა ასე ვთქვათ ახალგაზრდა ფრთამ აშკარად დავნახეთ პროფკავშირების გაერთიანება, ყველა მასშტაბად დაინახა ის, რომ რკინიგზის ხელმძღვანელობა პირდაპირ ერეოდა უშუალოდ არჩევნების საქმიანობაში, დელეგატების არჩევნების საქმეში, ასევე თვითონ არჩევნების დღეს მოუწოდებდა თვითონ გენერალური დირექტორი იყო დელეგატი, მოუწოდებდა რკინიგზელებს, რომ ხმა მიეცათ მათთვის ასურველ კანდიდატზე. უპრეცედენტო იყო საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების ხოლგის ქვეშ არსებული 19 თარგის გადაწყვეტილებაც, მათ უარი თქვეს რკინიგზის ყვითელ პროფკავშირზე, ერთხმად მიიღეს აღნიშნული ორგანიზაციის გარიცხვის განკარგულება და რამდენიმე თვეში დააკმაყოფილეს რკინიგზელთა ახალი პროფკავშირის ახალ წევრად მიღების თხოვნაც. 2013 წლის მიწურულს იგივე გადაწყვეტილება მიიღო ევროპის ტრანსპორტის პროფკავშირის ერთობამ და რკინიგზაში დაწყებული ახალი მოძრაობა გახდა ევროპული სოლიდარული პროფკავშირული ერთობის სრულუფლებიანი წევრი. ვახდით ევროპის ტრანსპორტის, ევროპისა და მსოფლიო ტრანსპორტის პროფკავშირების წევრი. ასე რომ ორგანიზაცია სრულისკვეთ იწყებს ფუნქციონირებას და უკვე წესრიგში დგება სამი მნიშვნელოვანი საკითხი. პირველი ზეგანაკვეთური შრომის ანაზღაურება, მეორე წართმეული კლასის თანრიგის და ნამსახურების დანამატის აღდგენა და მესამე სამართლიანი საპრემიო სისტემის დანერგვა. პროფკავშირის გამგეობამ შრომითი დავის სამხრივ ფორმატში გაგრძელების გადაწყვეტილება მიიღო, რაც თავის მხრივ ქვეყანაში არსებული კანონმდებლობის თანახმად 21 დღიან შემათახმებელ პროცედურებს ითვალისწინებდა. სამწუხაროდ რკინიგზის მოქმედება მენეჯმენტმა უარი განაცხადა აღნიშნულ საკითხზე მოლაპარაკებების დაწყებაზე და პროფკავშირები გარედან მართულ ძალად შერაცხა.
საქართველოს რკინიგზა პროფკავშირების ქმედებებს გარედან კონტროლირებადად მიიჩნევს და აცხადებს, რომ მას ცოტა აქვს საერთო თანამშრომელთა ინტერესების დაცვასთან. დღეს გავრცელებულ განცხადებაში კი ვკითხულობთ, პროფკავშირებმა მიმდინარე მოლაპარაკებებით ჩიხში შეიყვანა. მსგავსი დესტრუქციული ქმედებები საფრთხეს უქმნის რკინიგზის იმიჯს და მზარდი თვითნაგადის პირობებში უარყოფითად მოქმედებს სატრანსპორტო დერეფნის საიმედოობის ახმაზე, ნათქვამია საქართველოს რკინიგზის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. პროტესტის მეორე ტალღა და მოსალოდნელი კრიზისი საქართველოს რკინიგზაში 6000-მდე თანამშრომელი 14 ნოემბერს გაფიცვას აპირებს. ამ ფორმით აქციის მონაწილეები სამუშაო პირობებს გააპროტესტებენ და რამდენიმე მოთხოვნას დააყენებენ. ესენია ზეგანაკვეთური შრომის ანაზღაურება, გამჭვირვალე საპრემიო სისტემის დაწესება და დანამატები და სტაჟისა და კვალიფიკაციის მიხედვით. გაფიცვის გადაწყვეტილება მხოლოდ ერთ შემთხვევაში შეიცვლება, თუ ჩამოთვლილ მოთხოვნებს რკინიგზის მენეჯმენტი მომდევნო 2 დღის ვადაში დააკმაყოფილებს. მინისტრმა დანიშნა სპეციალური წარმომადგენელი მედიატორი ამ უშუმდავაზე. შესაბამისად, ჩვენ 21 დღის თავზე უკვე გაფიცვის უფლება ჰქონდა, მაგრამ გამგეობა მიმსჯელა ამ თემაზე, რადგანაც მინისტრმა ვადის ამოწურვის ბოლო დღეს სამწუხაროდ რაღაც მიზეზების გამო, ჩვენ დამოუკიდებელი მიზეზების გამო გაიწელა ეს პროცესი. მას შემდეგ, რაც გაფიცვის უფლება მოვიპოვეთ, გამგეობამ კიდევ დამატებით დრო მივეცით, რომ არ დაგვჭირდეს გაფიცვა. ჩვენ მივმართეთ სამინისტროს მედიატორის დანიშვნასთან დაკავშირებით. ჩვენ თითქმის ყოველ დღე წერილობითაც ვაფიქსირებთ ადმინისტრაციასთან, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, ავიდოდოთ გაფიცვა. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია კომპანიის წარმატებით ფუნქციონირება და მუშაობა, ჩვენც რკინიგზელები ვართ. ჩვენი პოზიცია, რომ სიტუაციის მდგომარეობიდან გამოსვლის ერთადერთი შანსი არის მოლაპარაკება და მოლაპარაკების გზით გადაწყვეტა საკითხი. სამწუხაროდ რკინიგზაში მოქმედება მენეჯმენტმა პროცესის სრული იგნორირება მოახდინა. გაფიცვა 14 ნოემბერს დილით 10 საათზე დაიწყო. რკინიგზის ადმინისტრაცია, ასე ვთქვათ, უფრო აგრესიული გახდა ჩვენს მიმართ, საერთოდ მოლაპარაკებებზე სულიცას აღარ გამოხატავენ, არადა ეხლა ამ დროს 3 დღეა 2 დღეა დარჩენილი. ეს არ არის ულტიმატუმი, ეს არის მოთხოვნა. ჩვენ ყველა კანონიერი გზა გავიარეთ იმისათვის, რომ თავიდან აგვეცილებინა ეს სიტუაცია. შეშფოთებულები ვართ იმის გამო, რაც საქართველოს რკინიგზაში ხდება ჯანმრთელობის უსაფრთხოების მხრივ, იქ ძალიან ცუდი პირობებია. ვფიქრობ, თანამშრომელთა მოთხოვნა სამართლიანია, განსაკუთრებით იმ ნაწილში, რაც შრომის კოდექსით არის გათვალისწინებული. მნიშვნელოვანია წესები ყველა მხარემ დაიცვას და ყველაფერი გააკეთონ კომპრომისის მისაღწევად. სახელმწიფო აპარატი მიიჩნევს, რომ ნებისმიერ ორგანიზაციაში დასაქმებულის უფლებების დაცვა, მათი შრომის პირობების დაცვა ძალიან მნიშვნელოვანი არის. ჩვენ განვახორციელებთ მუდმივ მონიტორინგს ამ საკითხთან დაკავშირებით. კანონში გარკვევით ჩაიწერა, რომ ზეგანაკვეთური შრომა უნდა ანაზღაურდეს გაზრდილი ტარიფით. რატომღაც უკვე 3 თვეა რკინიგზის ადმინისტრაციასთან გვჭირდება მტკიცება იმისა, რომ ეს ასეა. გაფიცვა რკინიგზაში დღეს დილიდან ქვეყნის მასშტაბით სატვირთო გადაზიდვების შეფერხებით ხორციელდება თბილისსა და რეგიონებში. რკინიგზელთა გაფიცვა ამ წუთებშიც გრძელდება, თანამშრომლები სოციალური პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ. რკინიგზის მოძრაობის უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენელმა კი ჟურნალისტებთან საუბრისას არ გამორიცხა, რომ პროცესის შესაძლოა ნაციონალური მოძრაობის მიერ იმართებოდეს, თუმცა ამ ვარაუდს გაფიცულთა პროტესტი მოყვა. თემის დეტალებით კი სანდრო ჯუფალაკიანია პირდაპირ ეთერში. სანდრო, გისმენთ. გაფიცვაში მონაწილეთა ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა დღეს იყო რკინიგზის ხელმძღვანელობასთან შეხვედრა. ეს მოლაპარაკებები ამ დროისთვის უკვე დაწყებულია. რკინიგზელთა ახალი პროფკავშირების ლიდერები შეხვედრას მართავენ რკინიგზის დირექტორთა საბჭოს წევრებთან. გენერალური დირექტორი ამ დროისთვის მამუკა ბახტაძე ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფება და როგორ მიმდინარეობდა გაფიცვა დილიდან, ამას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობ. დაანონსებული გაფიცვა კი 10 საათიდან დაიწყო. სალოკომოტივო დეპოში მემანქანეები და სხვა თანამშრომლები შეიკრიბნენ. ისინი სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ. ყველაზე მძიმე სამუშაო გვაქვს ჩვენ. ძალიან დაგომუშე და ყველაზე დაბალი ხელფასია ჩვენთან. ყველაზე დაბალი ხელფასი. ჩვენს გვენანება ეს რკინიგზა რომ ვინმე დაიწყეს და მატარებელი დაიწყეს ჩვენ. ხალხი ცოდვა. მასულიებია ჩვენ მოხსენილი ვარ, გავტყილებული ყავს მაგინდა. დროულად, მე გუშინაც ველაპარაკი მაგხალს. დროულად მოგხედეთ რომ ლიანდაგში არაფერი მოხდეს. ელემენტარულ პირობებს, ოტასები დადის ხალხი, ოტასები შეგერ სპეციალური ტასაცმელი უნდა ეწვათ, საპონი უნდა ქონდეს, წყალი უნდა ქონდეს, არა აქვს არაფერი. ეს არის მოთხოვნები, რომელიც თითოეულ მუშას აწუხებს. არავით არის მართული. ჩვენ ისეც არაფერს არ ავთხოვულობთ, რაც შეუსრულებელია.
მოლაპარაკება 14 ნოემბერს ღამის 12 საათზე დაიწყო და 6 საათს გაგრძელდა. შედგა 3 პუნქტიანი შეთანხმება, სადაც ადმინისტრაციამ ზეგანაკვეთური ტარიფის ანაზღაურების კლასის თანრიგის და წელთა ნამსახურების და ასევე სამართლიანი საპრემიო სისტემის პროფკავშირის თანამონაწილეობით შექმნის და დანერგვის ვალდებულება აიღო. ხაბედნიერო ჩვენ მოვახერხეთ რკინიგზის ხელმძღვანელობასთან შეთანხმება სამივე საკითხზე, ულოცავ რკინიგზელებს. შედგა კონსტრუქციული დიალოგი მხარეთა შორის. საუბრისას გამორიცხული იქნა ყოველგვარი რადიკალური მოთხოვნები და შეთანხმება იქნა მიღწეული რკინიგზის თანამშრომლობისთვის ძირითად საჭიროებო საკითხებზე. რაც მოიცავს სამართლიანი საპრემიო სისტემაზე მუშაობას, ზეგანაკვეთური საათების ანაზღაურებას და სტაჟისა და დამსახურების მიხედვით ანაზღაურების სისტემაზე მუშაობას. გაფიცვის შემდგომ გაფორმებული შეთანხმების შესაბამისად ჯერ კიდევ 2014 წლის პირველ კვარტალში უნდა ესარგებლათ რკინიგზელებს ახალი საპრემიო სისტემით. ერთობლივად შემუშავებული იყო სამართლიანი სახელფასო სისტემა კლასის თანრიგის და წელთა ნამსახურების დანამატის გათვალისწინებით. ანაზღაურებად გამხდარიყო კვირაში 40 საათზე ზემოთ ნამუშევარი, ზეგანაკვეთური საათები და დანერგილიყო ახალი საპრემიო სამოტივაციო სისტემა. გარდა იმისა, რომ დაირღვა შეთანხმების ვადები, სამწუხაროდ აღნიშნული პროექტები რკინიგზის ადმინისტრაციამ შეიმუშავა რკინიგზელთა ახალი პროფკავშირის ჩართულობის გარეშე. საქირავებული საკონსულტაციო კომპანია სინერჯი ჯგუფის და რკინიგზის ადმინისტრაციის მიერ ცალმხრივად შემუშავებული და შემოთავაზებული პროექტები შეიცავდა სერიოზულ ხარვეზებს და ქმნიდა შესაძლებლობას რკინიგზელებისთვის ხელფასების შემცირებულიყო. სამწუხაროდ ადმინისტრაციის მიერ შემუშავებული, ასე ვთქვათ, ახალი სახელფასო სისტემა შეიცავს ძალიან ბევრ საფრთხეებს. ჩვენ ამ საფრთხეებთან დაკავშირებით გავაკეთეთ ჩვენი შენიშვნები და მიმართეთ ადმინისტრაციას გაითვალისწინებინა პროფკავშირების, ასე ვთქვათ, შენიშვნა. რაში მდგომარეობს ეს საფრთხეები და რას უყურებს პროფკავშირი ამ შემთხვევაში მივიღებლად. ეს არის ამაგათი შემოთავაზებული ახალი სახელფასო სისტემა. აიღეს ახლა დღეს ვისაც რამდენი ხელფასი აქვს და ყველა ჩაყარეს აქ. აი მაგალითად მე მანქანის 1250 აქვს, ხელზე იღებს 1000 ლარს. კიდევ ის თანაშემწეც 1100 აქვს, 700 ლარიანები არიან, ზეინკლები 600 ლარიანები, ელმომარაგების და სალიანდაგო სამსახურის და ასე და დამლაგებელი 300 ლარი. ხო და განმოცდას დაგინიშნავთ ერთი კვარტალის მერეო და აი თუ ჩააბარეთ კარგადო წინ წახვალთ, მაგრამ თუ 5 ქულაზე და 10 ქულაზე ჩააბარე, აი ეგ ჩამოგწევს, მე აქ ჩამოგწევს და მე აქ ჩამოგწევს. რეალურად უკლებს ხელმას. დაახლოებით რომ წარმოიდგინოთ, ხო? სახელფასო სქემა შექმნეს რაღაცა ესეთი, მატრიცა, სახელფასო მატრიცა, ცხრილია და ამ ცხრილში დაწერეს ხელფასების რაოდენობა. მაგალითად აქ 500, აქ 1000, აქ 1250, ხო? და ვეუბნებით, აქ კიდე რაღაც რიცხვები წერია. და მაგალითად მემანქანის ხელფასი არის 1250. თალს აი ამ ცხრილში ჩასვეს. ვეუბნებით, რომ თუ კი აქ 1250-ია, ხო? და ეს სქემა აქედან არ იწყება. თქვათ გამოცდებით ატესტაციები ჩააბარა ამ ხალხმა. მოემატება მხოლოდ? არა, გააჩნია როგორ ჩააბარებსო. ანუ ეს სქემა აქეთ უკან ამის უკან რაც არის, ესეც ჩაირთვება საქმეში. კიო, რა თქმა უნდა, თუ ვერ ჩააბარებ, დააკლდება ხელფასიო. ვეუბნებით, რომ ეს უნდა იყოს მინიმუმი. ამის აკეთეს გადახაზეთ. ხალხს არ უბრძოლია, არ ჩარშან და არ წერს იმისთვის, რომ სქემას გაეთვალისწინებინა ხელფასების კლება. საუბარი იყო ხელფასების მატებაზე. ერთადერთი რაც თქვენ უნდა გააკეთოთ ამ საკითხთან დაკავშირებით, გადახაზეთ ეს აი ესე მოკეცეთ და რკინიგზელებს წარმოუდგინეთ აი ამ ფორმით, რომ ის ითვალისწინებს ხელფასის მატებას. ვიღაცა ატესტაციას კარგად ვერ გაივლის, დარჩება თავის ადგილას, ანუ მინიმალურ ანაზღაურებაზე, ვიღაცა უკეთ გაივლის და სტაჟი შეუწყობს ეს გადაინაცვლებს შემდეგ გრაფაში და ასე შემდეგ. ეს რა შუაშია? საიდან მოვიდა ეს? ცოცხალი თავით აი ამის მოხსნა არ უნდა. ასევე სერიოზულ ხარვეზებს შეიცავდა ახალი საპრემიო სისტემის იმ ფორმით დანერგვა, რა ფორმითაც გვთავაზობდა რკინიგზის მენეჯმენტი. მას არ გააჩნდა შეფასებების შედეგების გასაჩივრების რეალური მექანიზმი, სათანადო და აღქმადი კრიტერიუმი. დანერგილი კვარტალური საპრემიო სისტემა დღესაც სერიოზულ მღელვარებას იწვევს რკინიგზელებში. სწორედ მისი უსამართლობიდან გამომდინარე, დღეისთვის რკინიგზელთა ახალი პროფკავშირი აყენებს საკითხს, რომ ეს სისტემა ამ ფორმით აღარ ფუნქციონირებდეს. მიუხედავად დარღვეული შეთანხმებისა, ერთობლივად შემუშავებული იყო სახელფასო და სამოტივაციო სისტემები, რკინიგზელთა ახალმა პროფკავშირმა უარი არ თქვა, განიხილა ადმინისტრაციის მიერ შემოთავაზებული დრაფტი. მომზადდა შესაბამისი არგუმენტები და გაკეთდა შესაბამისი რეკომენდაციები, რომელთა მნიშვნელოვანი ნაწილით სამწუხაროდ მენეჯმენტმა არ გაიზიარა. რაც შეეხება გაფიცვის შედეგად მიღებულ შეთანხმებას ზეგანაკვეთურად ნამუშევარი საათების ანაზღაურებასთან დაკავშირებით, კომპანიამ საბოლოოდ კვლავ უარი განაცხადა მის აღსრულებაზე, კვირის ნორმასთან დაკავშირებით შრომის კოდექსში არსებული ბუნდოვანი და ორაზროვანი ჩანაწერის მოტივით. ადმინისტრაციის პოზიცია იყო, რომ ზეგანაკვეთური შრომის საათების სათვლა უნდა განეხორციელებინა კვირაში 48 საათის ზემდგომი ნამუშევრით, რაც თავის მხრივ უკვე მიღწეული შეთანხმების დარღვევას წარმოადგენდა.
რკინიგზელთა ახალმა პროფკავშირმა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მიიღო გადაწყვეტილება ეწარმოებინა საკონსტიტუციო დავა შესაბამის სასამართლოში, რათა მიგვეღო ობიექტური და სამართლიანი განმარტება კანონის სამუშაო კვირის და ზეგარეკვეთური საათების ანაზღაურებასთან დაკავშირებით. აუცილებელი გახდა მოლაპარაკებებში ჩართულიყო მედიატორი და სამხრივ ფორმატში მიღწეულიყო შეთანხმება. შრომითი დავის საკითხები გახდათ 2013 წლის შეთანხმების შეუსრულებლობა. გარდა ამისა, რკინიგზელთა ახალი პროფესიული კავშირი აბსოლუტურად სამართლიანად ითხოვდა რკინიგზელებისთვის სახელმწიფო პრემიის მე-13 ხელფასის სახით გადახდეს, ნაცვლად ადმინისტრაციის მხრიდან გაჟღერებული 25%-ისა. სამხრივ ფორმატში გაგრძელებულმა მოლაპარაკებამ, რომელიც თავის მხრივ შრომის კოდექსის მიხედვით 21 დღიან შემათანხმებელ პროცედურას ითვალისწინებდა, კვლავ უშედეგოდ დასრულდა, რის გამოც რკინიგზელთა ახალმა პროფკავშირმა რიგარეშე ყრილობა მოიწვია. ყრილობა დასავლეთ რაიონში, სამტრედიაში გაიმართა, სადაც წარმოდგენილი იყო ქვეყნის მასშტაბით რკინიგზაში დასაქმებული 100 მეტი დელეგატი. ყრილობის გადაწყვეტილებით რკინიგზელთა ახალმა პროფკავშირმა უარი თქვა კანონით მოპოვებული გაფიცვის უფლების დაუყოვნებლივ გამოყენებაზე და მენეჯმენტს შესთავაზა 21 დღიანი შემათანხმებელი პროცედურის ამოწურვის შემდგომ დამატებით ესარგებლად მხარებს 10 სამუშაო დღით და მოლაპარაკებები გაგრძელებულიყო 7 ვითარებაში. სამწუხაროდ მიღებული შეთავაზება ადმინისტრაციამ არ გამოიყენა და მომდევნო 10 დღის განმავლობაში თავს არიდებდა მოლაპარაკებების მაგიდასთან დაჯდომას. რკინიგზელთა ახალმა პროფკავშირმა მორიგი შეთავაზება 25 ნოემბერს საღამოს გააკეთა. ვიტალი გიორგაძის განცხადებით, პროფკავშირის ლიდერები რკინიგზის ადმინისტრაციის შენობაში ღამის თევის რეჟიმით დაელოდებოდნენ ადმინისტრაციის გამოხმაურებას, რათა შემდგარიყო მოლაპარაკება და თავიდან ყოფილიყო აცილებული 26 ნოემბერს დილის 10 საათზე დაგეგმილი სრულმასშტაბიანი გაფიცვა. ადეკვატური რეაგირება მენეჯმენტის მხრიდან არც აღნიშნულ შეთანხმებას მოჰყოლია. 26 ნოემბერს დილის 10 საათზე სრულმასშტაბიანი გაფიცვა გამოცხადა, რომელმაც 9 დღე გასტანა. ორი საავარიო სიტუაცია 8 დღის განმავლობაში, ბრალდებები და მასშტაბური პროტესტი. რა ხდებოდა მხარეებს შორის შეთანხმების მიღწევამდე? მოვლენებს გენო ოსიყმაშვილი აკვირდებოდა. რკინიგზელთა გარკვეული ნაწილის პროტესტი დასრულებულია. ხელფასების მატება სტაჟისა და დამსახურების მიხედვით. თანამდებობრივი სარგო და 50%-იანი პრემია საახალწლო. ეს რკინიგზის ახალ პროფკავშირებსა და ადმინისტრაციას შორის მიღწეული შეთანხმების არასრული ჩამონათვალია. დილის 7 საათზე მხარეებს შორის მიღწეული კონსენსუსის შემდეგ 8დღიანი პროტესტი შეწყდა და საქართველოს რკინიგზა სრული დატვირთვით ამუშავდა. მოლაპარაკებების გზით ურთიერთკომპრომისის საფუძველზე მიღწეულია შეთანხმება, რომელიც ითვალისწინებს როგორც რკინიგზის მენეჯმენტის ინტერესებს, ასევე გაფიცულთა მოთხოვნებს. გუშინ გვიან 7:30-მდე მიმდინარეობდა ეს მოლაპარაკებები. 7:30-ის შემდგომ გამთენიას უკვე ჩვენი მეგობრები, რკინიგზელთა პროფკავშირების წარმომადგენლები გაშვნენ რეგიონებში და მიიღეს უფლებამოსილება გაფიცულებისგან, რომ ხელი მოეწერათ შეთანხმებისთვის ადმინისტრაციასთან. ხელმოწერილი შეთანხმება კომპრომისულია. ორივე მხარე დათმობაზე წავიდა. მაგალითად, გაფიცულებმა მე-13 ხელფასზე უარი თქვეს. თუმცა წლის განმავლობაში კვარტალში ერთხელ 3 თვის ხელფასის 30% პრემიის სახით აიღებენ. შეეხება მე-13 ხელფასს, ჩვენ შევთანხმდით ადმინისტრაციასთან მაქსიმალური შესაძლებლობის ფარგლებში, როგორც დაგვარცხნა ადმინისტრაციამ, ეს იყო შესაძლებელი, გაცემულიყო 50% პრემია საახალწლოდ. ასევე ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი საკითხები ვახცეთ შეთანხმება. კარი სიტყვებიც იყო, რომ თუ არ დაიშლებით გაგანთავისუფლებს სამსახურიდან, იყო ისეთი წამოძახილიც, რომ აი ვინც მუშაობს, იმას ჩაურიცხავთ პრემიას და ესეთი შეძახილები ჰქონდათ რა. პროტესტი რკინიგზაში დაწყებიდან მერვე დღე შეწყდა, თუმცა ეს პერიოდი ორივე მხარისთვის საკმაოდ რთული აღმოჩნდა. მემანქანეები გაფიცულები იყვნენ, თუმცა დეპარტამენტი ტვირთების გადაზიდვის შეფერხებას უარყოფდა. დაფიქსირდა ორი საავარიო სიტუაციაც. სუბსაჯუმათის მონაკვეთზე მატარებელმა წითელზე გაიარა, ხოლო სამტრედიაში ვაგონები რელსებიდან გადავიდა. მოგვიანებით კი ცნობილი გახდა, რომ რკინიგზის დეპარტამენტი გაფიცულების ჩანაცვლებას სომეხი და აზერბაიჯანელი მემანქანეებით შეეცადა. სომხური ელმავლის ჩამოვედი, არ ვიცოდით რომ გაფიცვა იყო. ახლა უკვე ვიცით, გვითხრეს რომ ბრიგადები არ ყოფნისო, მაგრამ მეორედ ჩამოსვლას აღარ ვაპირებთ. ყველა უარს აცხადებს, ეს არ არის ჩემი მონაკვეთი, ეს ქართული მონაკვეთია. ავარდულია ორი სატვირთო ვაგონი ლიანდაგში, ეს გამოწვეულია პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან გაფიცულები, 4 დღე, 3 დღეა უკვე გარეთ დგანან წვიმაში და ადმინისტრაცია არ აქცევს მათ ყურადღებას, ლიანდაგი არის მიტოვებული. ეს არის ინციდენტი, არ არის კაი ესეთი მსგავსი ინციდენტი, თუმცა ნორმალურ რეჟიმში რკინიგზის ფუნქციონირებაში ესეთი ინციდენტები ხდება ხოლმე.
მანამდე კი იყო ბრალდებები, გაფიცულები რკინიგზის დეპარტამენტს მომიტინგეებზე ზეწოლაში ადანაშაულებდნენ. კრიტიკა გაისმა პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლებულ მელორ ვაჩნაძისა და ლევან გოგიჩაიშვილის მიმართაც. დღევანდელი შეთანხმებით კი გადაწყდა, რომ შეიქმნება სპეციალური კომისია, რომელიც გაფიცვის დროს ზეწოლის ფაქტებს შეისწავლის. აქ ორ კომისიაზეა საუბარი. ერთი ეს არის მუდმივი კომისია, რომელიც ასე ვთქვათ დაიცავს გაფიცული რკინიგზელების ინტერესებს, რომ არ მოხდეს გაფიცვის გამო, ასე ვთქვათ, მათი შევიწროება და მეორე ეს არის კომისია, რომელიც დავების და პრეტენზიების განხილვით ხდება დაკავებული. გაფიცვიდან მეორე დღეს რკინიგზელებს სოლიდარობა გამოუცხადეს და შეუერთდნენ სტუდენტები და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. ჩვენ სტუდენტებს სოლიდარობას უცხადებთ და ცუდად ვიზიარებთ მათ მოთხოვნებს, საარსებო საშუალებებს არ ყოფნით აღნიშნული ხელფასი. დღევანდელი შეთანხმებითვე დაკმაყოფილდა გაფიცულების კიდევ ერთი მოთხოვნა. დოკუმენტში ჩაიწერა, რომ ახალი სახელფასო სისტემა ხელფასების კლებას არ ითვალისწინებს, რაც შეეხება ზეგანაკვეთური საათების ანაზღაურებას. ამასთან დაკავშირებით სასამართლო დავა მიმდინარეობს. საკონსტიტუციო სასამართლოს კი განჩინების მისაღებად ვადა მარტამდე აქვს. 2015-2016 წლები. ძიმეთ მიმდინარე წინა საგაფიცვო პერიოდი და შემდგარი გაფიცვა, როგორც მომდევნო წლებში ნათლად გამოჩნდა, რკინიგზის ადმინისტრაციის მხრიდან კვლავ არაადეკვატურად იქნა შეფასებული და გარძალდა მათი მხრიდან ჯერ კიდევ 2013 წელს არჩეული პოლიტიკა, რომელიც პროფკავშირის საქმიანობაში უხეშ ჩარევასა და მის კონტროლს გულისხმობს. 2014 წლის გაფიცვის შემდგომ ეტაპობრივად ყოველთვიურად ხდებოდა და ხდება რკინიგზელთა ახალი პროფკავშირის წევრი რკინიგზელების სხვადასხვა მეთოდებით ახალი პროფკავშირიდან გაყვანა და მათი ეგრეთ წოდებულ პროფკავშირებში გადაყვანა. უშუალო დირექტორების ორგანიზებით იგეგმებოდა შესაბამისი ღონისძიებები, მიზანი ახალი პროფკავშირის დასუსტება და მათი ეგრეთ წოდებული პროფკავშირის გაძლიერება. აღნიშნული მიზნის მისაღწევად ადმინისტრაციამ პირველი ნაბიჯი გაფიცვის დასრულებიდან ერთ კვირაში გადადგა. 13,000 რკინიგზელიდან გამოავლინა პროფკავშირის არაწევრი მუშები, რომლებიც გაფიცვაში მონაწილეობას არ იღებდნენ და ექსკლუზიურად მათთვის წინა სახელმწიფოდ მე-13 ხელფასი გასცა. სხვადასხვა მიზეზით სამსახურიდან გაათავისუფლა რკინიგზელთა ახალი პროფკავშირის დამფუძნებელი გამგეობის წევრი და პროფკავშირის ლიდერები. შექმნა კონტროლის და მონიტორინგის დეპარტამენტი, რომელთა წარმომადგენლებიც რკინიგზელების ოჯახებში კარდაკარდ დადიოდნენ და გაფიცვაში მონაწილე რკინიგზელების ოჯახის წევრებზე სხვადასხვა სახის ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახორციელებდნენ. ეს არის ყველაზე გულსატკერო რა საზოგადოება, ვინ არიან გარკვევით არ ვიცით. რა უფლებით შემოდიან ოჯახებში, როცა არა ვარ ჩვენ მემანქანები. და რაზე ეკითხება მემანქანეს დაუშვათ მეუღლეს, რომ აი შენი მეუღლე თუ ლაპარაკობს რამეს რკინიგზაზე შენთან ან ოჯახში რაღაც. ეს რა არ აღნიშნული დისკრიმინაციული უხეში აშკარა და უკანონო აქტის შეფასება რკინიგზელთა ახალმა პროფკავშირმა სახალხო დამცველის აპარატს თხოვა. გავრცელდა 26 არასამთავრობო ორგანიზაციის და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელთა ერთობლივი განცხადება, სადაც განსაკუთრებით მკაცრად იყო დაგმობილი სახელმწიფო კომპანიის მენეჯმენტის ქმედებები. კაცრი იყო ევროპული ქვეყნების და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშები, სადაც ხაზგასმით იყო ნახსენები რკინიგზელთა ახალი პროფკავშირის წევრებზე დევნისა და შევიწროების ფაქტები. უპრეცედენტო მასშტაბები მიიღო რეგიონებში სამუშაო ადგილებზე კოლექტივის გახლეჩვისა და დაპირისპირების პროვოცირებამ, რასაც არსებული საპრემიო სისტემა მნიშვნელოვნად უწყობდა ხელს. ადამიანური რესურსებით დასუსტებული პროფკავშირის და მჩაგვრელთა მხარეს გამოკვეთილი უპირატესობის ფონზე ადმინისტრაციამ სათანადოდ არ უზრუნველყო ჯანმრთელობის კორპორატიული დაზღვევის ყოველწლიური ტენდერი, რასაც მისი ჩავარდნა მოყვა და 2015 წლის აპრილიდან სრულიად მოულოდნელად რკინიგზელები და მათი ოჯახის წევრები ჯანმრთელობის დაზღვევის გარეშე დარჩნენ. კერძო სადაზღვევო პაკეტები, რომელიც ჰქონდათ, ანუ რკინიგზას, რომელიც სადაზღვევო მოსახურებას ჰქონდა შეძენილი, იყო გათვალისწინებული ფასდაკლებები მედიკამენტებით და სხვა ასე ვთქვათ შეყავათები, რომელიცაც არ ითვალისწინებს საყოველთაო დაზღვევა, ბუნებრივია რკინიგზელებს შეექმნათ პრობლემები და ეს ნიშნავს იმას, რომ მათი სოციალური მდგომარეობა გაუარესდება საქართველოს რკინიგზაზე, ამას პროფკავშირი თქმა უნდა უკურათღელოთ ვერ დატოვებს, ჩვენ შესაბამის რეაგირებას გავაკეთებთ და მოუწოდეთ რკინიგზის ადმინისტრაციას, რაც შეიძლება დროულად და მალე აღადგინოს, ჩაატაროს ნორმალური გამჭვირვალე ტენდერი. რკინიგზელთა ახალმა პროფკავშირმა აღნიშნულ ფაქტზე სწრაფი და ეფექტური რეაგირება მოახდინა. გაიგზავნა შესაბამისი მიმართვები, დაიწყო პირდაპირ მოლაპარაკებები შრომის და ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროსთან. შედეგად სექტემბრიდან კორპორატიული ჯანმრთელობის დაზღვევა რკინიგზელებს და მათი ოჯახის წევრებს კვლავ აღუდგათ. ამოიწურა რკინიგზელთა ახალ პროფკავშირსა და რკინიგზას შორის 2013 წელს გაფორმებული კოლექტიური ხელშეკრულების მოქმედების ვადაც, რომლის გაგრძელებაზეც ადმინისტრაციამ საბოლოო ჯამში უარი განაცხადა.
ამ და გაფიცვის შემდგომ განვითარებული სხვა მძიმე მოვლენების პასუხად რკინიგზელთა ახალმა პროფკავშირმა 2015-16 წლებში ორი კოლექტიური დავა აწარმოა საქართველოს რკინიგზასთან. ორჯერ მოიპოვა გაფიცვის უფლება, თუმცა ორივე ჯერზე პროფკავშირის მხრიდან მიღებულ იქნა გადაწყვეტილება კოლექტიური და გაფიცვების შედეგად მიღწეული შეთანხმებების აღსრულების არარსებული მექანიზმების გამო არ გამოეყენებინა ეს უფლება. 2016 წელს მიმდინარე კოლექტიურ დავას დაემთხვა ხარაგაულის რაიონის სოფელ ზვარეში მშენებარე სარკინიგზო მაგისტრალზე განვითარებული მოვლენები. სპეციალური უნიფორმები არ არსებობს. მე პირადად გახლავართ შემდგებელი აი ასე მუშაობ პირდაპირ როგორც ვიყურებ. ეს არის შეულებრივად სახლიდან წამოღებული ფორმები. კონფლიქტი დამსაქმებლესა და ადგილობრივ დასაქმებულებს შორის 2016 წლის აგვისტოში დაიწყო. მუშები მძიმე სამუშაო პირობებზე ხმამაღლა პირველად მაშინ ალაპარაკდნენ და უსაფრთხო და ღირსეული სამუშაო გარემო. ზეგანაკვეთურად ნამუშავარი საათებისთვის დამატებითი ხელფასის გადახდა და კანონით გათვალისწინებული ანაზღაურებადი შვებულება მოითხოვეს. გაუსაზრისი პირობები 12 საათი მუშაობა გიწევს, დასალევი წყალი არ არის, სისუფთავი არ არის, არანაირი არაფერი ისეთი, რომ აი ამ დაბინძურებაში, აი ამ დაკვამლიანებაში 1 მეტროზე ადამიანს ვერ ხედავ, იქ ისეთი დაკვამლიანება, ისეთი ის არის. 1 მეტროზე რომ ადამიანს ვერ დაინახავ, აი გინდა თუ არა, უნდა იმუშაო თუ არა და წადი. ცოტა მოგვიანებით 9 სექტემბერს დამსაქმებელმა ორი მუშა, რომლებმაც იძულებით შრომასა და სიცოცხლისთვის სახიფათო ზონაში, გვირაბში აფეთქებების ადგილას, საშინელი მტვრის ბუხში შესვლაზე უარი თქვეს, სამსახურიდან გაათავისუფლა, რასაც სპონტანური საპროტესტო აქცია მოყვა. საქართველოს რკინიგზელთა ახალი პროფკავშირის წარმომადგენლები ადგილზე მუშების მოთხოვნით ჩავიდნენ და ჩამოაყალიბეს პროფკავშირი. ვითარების გაცნობის შემდეგ გათავისუფლებულთა აღდგენის მოთხოვნას კიდევ 9 მოთხოვნა დაემატა. პროფკავშირმა შრომის სამინისტროსა და ჩინეთის 23 ბიუროს წარმომადგენლებს შორის დავის დაწყების შესახებ წერილობით მიმართა და სახელმწიფო უწყებამ დაუყოვნებლივ გამოყო კოლექტიურ შრომაში დავაზე მედიატორი მოლაპარაკებების დასაწყებად. პროფკავშირს და დამსაქმებელს შორის მოლაპარაკებებმა კვირაზე მეთხანს გასტანა. საბოლოო ჯამში მოხერხდა კომპრომისული შეთანხმება მიღწევა და ინდივიდუალური ხელშეკრულებების დახვეწის პროცესი დაიწყო. თუმცა პროცესის დასრულებამდე დამსაქმებელსა და დასაქმებულებს შორის ურთიერთობა კიდევ ერთხელ ოღონდ ამჯერად უკიდურესად დაიძაბა. 3 ნოემბერს მუშებს, რომლებსაც ტყიდან შეშამა ჰქონდათ, გზაზე კომპანიის წარმომადგენლები დახვდნენ და ფიზიკურად გაუსწორდნენ. გავრცელებული ინფორმაციით ჩინელ მენეჯერებს ეგონათ, რომ მუშებს შეშა ობიექტიდან საკუთარი მოხმარებისთვის დაუკითხავად გაქონდათ. აღნიშნული სისხლიანი დაპირისპირების გამო, რომლის დროსაც დამსაქმებლის წარმომადგენლებმა უმოწყალოდ არმატურებით სცემეს 5 ქართველი მუშა, მოლაპარაკებების პროცესით ჩაიშალა, რასაც პროტესტის ახალი ტალღა მოყვა. ქართველი ბიჭებს არავის არ ინდოდნენ, ანგელი 4 ბიჭი ვართ, რომელსაც ორს აქვს თავის არეში ზიანი და ერთ ზურგზე აქვს ჭრილობა მიღენებული. საქართველოს რკინიგზელთა ახალმა პროფკავშირმა დასაქმებულს და დამსაქმებელს შორის არსებული დავის მოგვარების მთავარ პრიორიტეტად ადგილობრივი მენეჯმენტის ახლის ჩანაცვლების მოთხოვნა დააყენა, რომელთა შემადგენლობაშიც აუცილებლად უნდა ყოფილიყვნენ ქართულ ენაზე მოსაუბრე მენეჯერებიც. დამსაქმებელს აღნიშნული მოთხოვნის დაკმაყოფილება პირველ ეტაპზე კატეგორიულად არ სურდა, რის გამოც რკინიგზელთა ახალი პროფკავშირის ორგანიზებით და საქართველოს პროფესიული კავშირების დახმარებით პროტესტის მასშტაბები გაიზარდა და პროცესებმა თბილისში, საქართველოს რკინიგზის დეპარტამენტის და საქართველოს შრომის სამინისტროს შენობების წინ გადმოინაცვლა. პროტესტის ფორმების სწორად დაგეგმვამ, წარმართვამ, მისმა მასშტაბებმა და პროფკავშირების მხრიდან კანონიერი საფუძვლით გამყარებული მოთხოვნების წამოყენებამ საბოლოო ჯამში სასურველი შედეგი გამოიღო. მოლაპარაკება 21 დღის თავზე შედგა. იმ დღესვე ჩამოვედით რკინიგზელთა ახალი პროფესიული კავშირის წარმომადგენლები აქ ადგილზე გავეცანით სიტუაციას. სიტუაცია იყო მეტად მძიმე, ადამიანებს უწევდათ უმძიმეს პირობებში, შეიძლება ითქვას, რომ მონურ პირობებში უწევდათ მუშაობა, იყო ყველანაირი შრომითი უფლებები დარღვეული, უსაფრთხოების კუთხით იყო ძალიან დიდი პრობლემები, ადამიანებს პირდაპირ აფეთქების წერტილში აიძულებდნენ, რომ აფეთქების წერტილიდან დაახლოებით 20-30 მეტრის მანძილზე ყოფილიყვნენ, ამში და ამ დენთის გამონაბოლქში უწევდათ ადგილზე მუშაობა. რაც სამართლებრივად და შრომის კოდექსის მიხედვით გასწორდა ეს შრომითი ურთიერთობები, ამ ყველაფერს უწევთ მონიტორინგს, იყო შემთხვევები, როცა ბიულეტენის აღებასთან დაკავშირებით პრობლემები შექმნა დამსაქმებელმა, თუმცა დაიძრა ეს საკითხი და ნელ-ნელა გაიცემა ეს ბიულეტენებიც, გაიცემა შეუძლებებიც. პრობლემატურად, მაგრამ მაინც გაიცემა. მე ვფიქრობ, რომ პრაქტიკაში ჩვენ ვასწავლით ჩინელ დასაქმებელს, როგორ უნდა ცივილიზებული დამსაქმებელი, როგორ უნდა იქცეოდეს ქვეყანაში.
ზვარეს სარკინიგზო გვირაბის სამშენებლო ობიექტზე ჩხუბში მონაწილე და აგრესიით გამორჩეული მენეჯერების დიდი ნაწილი შეიცვალა. ერთ-ერთ ამ პოზიციაზე ადგილობრივი წარმომადგენელიც დაინიშნა და რაც მთავარია კანონთან სრულ შესაბამისობაში შემუშავდა და გაფორმდა დასაქმებულებთან ინდივიდუალური ხელშეკრულებები, რომლის შედეგადაც დასაქმებულებს მიეცათ უფლება ისარგებლონ ფასიანი შვებულებით და ანაზღაურებადი ბიულეტენით. კვირაში ერთი დღე დაისვენონ. დაწესდა ზეგანაკვეთურ და სადღესასწაულო დღეებში შრომისთვის საათობრივი ანაზღაურების ორმაგი ტარიფი. მიუხედავად სრულყოფაში მოყვანილი დოკუმენტაციის და არსებული გარანტიებისა, დღეის მდგომარეობით ჩინური კომპანიის წარმომადგენლებს ძალიან უჭირთ კანონის საქმე, რაც თავის მხრივ საჭიროებს პროფკავშირის წარმომადგენლების ყოველდღიურ ძალისხმევას, რათა არ დაირღვევს ადგილზე დასაქმებული მუშების შრომითი უფლებები. 2017 წლის რკინიგზელთა ახალი პროფკავშირი ადმინისტრაციასთან მოლაპარაკების მცდელობის ახალ ეტაპს იწყებს. არსებული პრობლემატური საკითხების მოგვარების გზები და ეფექტური მექანიზმები ადმინისტრაციას ორგანიზაციამ უკვე შესთავაზა. პროფკავშირი აგრძელებს მცდელობას მშვიდობიან და პარტნიორულ რეჟიმში გადაჭრას არსებული გამოწვევები. იგი მზად არის ბრძოლისთვისაც. საბოლოო ჯამში მიგვაჩნია, რომ ეს 4 წელი, რომელიც რკინიგზელთა ახალმა პროფკავშირულ კავშირმა იმუშავა რკინიგზის ადმინისტრაციასთან ერთად, იყო საკმაოდ რთული, საკმაოდ დატვირთული, ადგილი ჰქონდა ძალიან ბევრ საპროტესტო გამოსვლებს, აქციებს, თუმცა მიმაჩნია, რომ ძალიან ბევრ საკითხს შევეხეთ, ძალიან ბევრი საკითხი გახდა მჯერლობის საგანი, ძალიან ბევრ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ მივედით საერთო შეთანხმებამდე, საერთო პოზიციამდე და მე ვფიქრობ და მიმაჩნია, რომ რკინიგზის ადმინისტრაციას დღეს უკვე სხვა ხედვა აქვს რეალურად რკინიგზის მართვასთან დაკავშირებით და იმ ადამიანების უფლებებთან დაკავშირებით, რომელიც მათი ორგანიზაციის წევრები არიან. თუმცა სამუშაო ძალიან ბევრია და კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ ეს რთული პერიოდი, რომელიც გავიარეთ, ეს 4 წელიწადი, აი ამ პერიოდმა თვალნათლივ წარმოაჩინა ეს ხარვეზები და ეს პრობლემები რეალურად რაც არის დღეს საქართველოს რკინიგზაში და უფლებების კუთხით რა უფლებების პრობლემებიც აქვს დაუშვათ საქართველოს რკინიგზაში დასაქმებულ ადამიანებს. ასე რომ მიმაჩნია, რომ ეს 4 წელიწადი საკმაოდ კარგი და ნაყოფიერი იყო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი პრობლემაა ისე დარჩენილი, რომელსაც მომდევნო წლების განმავლობაში აუცილებლად შევეცდებით, რომ მოვაყოლოთ რკინიგზის ხელმძღვანელობასთან.